საქართველოს უბლოკო სტატუსი სჭირდება. Ჩვენი სამშობლო არ უნდა იყოს არც ერთი სამხედრო კავშირის წევრი. დავაკანონებთ რუსულ სამხედრო ბაზებს. Დივიღებთ ორმაგი მოქალაქეობის კანონს. Ირმა ინაშვილთანაც ჰქონდა შეხვედრა და შემისრულებული მასაც გადავიცი, რომ მათ აქვს პარტია და კარგი იქნება თუ განავითარებენ. ქალბატონ ნინოსაც, ბურჯანაძესაც შეუთვალე, რომ ძალიან კარგი იქნება თუ გააქტიურდება და თავის პარტიას გააძლიერებს და გააქტიურებს. ვერ მგონია და ვერ ვიჯერებ, რომ რუსეთის სტრატეგია არის მეზობელი ქვეყნების ტერიტორიების დაპყრობა და ოკუპაცია. ერთადერთი ადამიანი, ვის შეხედულებასაც, ვის პოზიციასაც მე გავიზიარებ, ეს იქნება ბიზინა ივანიშვილი. Маршем мира и дружбы стала массовая манифестация жителей грузинской столицы, посвященная...